მოკლედ დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, ახალი საიტით. თქვენ შენ კი გამოიწერე ჩემი არხი, უფასო ქოინები და სატოშები, გააქტიურე ზარის ღილაკი, ყველაზე რათა არ გამოტოვო ჩემი შემდეგი საიტები. ძალიან მაგარ საიტებს დავდებ. იაქტიურეთ მეგობრებო, იაქტიურეთ და ბოლომდე უყურეთ ჩემს ვიდეოებს. ეს საიტები არის სრულიად უფასო, კარგი იმით არის, რომ სრულიად უფასოა და ინვესტიციის ჩადება არ გიწევთ შიდა არანაირი ინვესტიცია. უბრალოდ ძალისხმევა სჭირდება, დრო ჭირდება. დაალაიქე ვიდეო, ყურადღებით უყურე. ბოლომდე უყურე ვიდეოებს, რათა მნიშვნელოვანი არ გამოტოვო, არ გამოგრჩეს. გამომყევი თუ TikTok-იდან ხარ, TikTok-ის პროფილზე გადადი, სადაც დაგვხვდება YouTube-ის ბმული და გამომყევი ვიდეოს აღწერაში იქნება ყველა საჭირო ლინკი, საიტის ლინკიც, რა თქმა უნდა და ისა რა სადაც სად გვინდა გავიტანოთ ის ლინკებიც იქნება. იაქტიურეთ მეგობრებო და დაალაიქეთ ვიდეო, რათმა მეტმა ნახოს. ვიცი რომ მარტივი ფული ბევრად გირჩევნიათ, მაგრამ დაამიჯერეთ მარტივად ვერაფერს ვერ მიიღებთ, არ არსებობს მარტივი არაფერი. ძალისხმევა სჭირდება, რა თქმა უნდა, ამ საიტებს დრო სჭირდება, მაგრამ მეტი მარტივი არ იქნება, ეს არის მარტივი. უბრალოდ ერთი კლიკი, რეგისტრაცია და დაიწყებთ თქვენც გამომუშავებას. წარმატებებს გისურვებთ ყველას, ჩვენ კი დავიწყოთ. მოკლედ მეგობრებო, დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი, ახალი საიტით. ძალიან მაგარი საიტით. წლებია ეს საიტი მუშაობს წარმატებულად, მართლა წლებია. რა თქმა უნდა, უცებ წლებ, იმიტომ მუშაობს, რომ მალე არ გაგროვებინებს, მაგრამ წარმატებულად მუშაობს და გაძლევს ეთერიუმის სატოშებს. დაალაიქე ვიდეო, ყურადღებით უყურე ჩემს ვიდეოებს, გამოიწერე ჩემი არხი უფასო ქოინები და სატოშები, გააქტიურე ზარის ღილაკი ყველაზე, რათა არ გამოტოვო მნიშვნელოვანი. წარმატებები ყველას. ეს საიტები არის სრულიად უფასო და არ გჭირდება არანაირი ინვესტიცია. დაიწყე ეხლავე შენც, შეაგროვე შენც წარმატებულად. ამ საიტზე ადრეც ვისაუბრე, ადრეც მქონდა დადებული მე უკვე ამ საიტზე, მაგრამ პატარა რაღაც რაღაცა დეტალი უნდა მეთქვა, პატარა შეცდომა გამეპარა და ამიტომ უნდა. გითხრათ, რადგან ტყუილი არ გამომივიდეს. ანუ ქსელები აქვს თავისი კრიპტოვალუტებს, ანუ network ქსელები, ანუ ბიტკოინს თავის ქსელი აქვს, ეთერიუმს თავის ქსელი აქვს, ეთერიუმის ქსელი, სოლანას თავის ქსელი აქვს. მე რა საიტებსაც გთავაზობთ უფასოდ. ამ კრიპტოვალუტებს ქვია მინქოინები, მინქოინის სატოშები, ანუ მინქოინებია ეს პატარა ხურდები, რო გიგროვდებათ. მოკლედ, ესია. ყურადღებით უყურე, დაალაიქე ვიდეო, გამოიწერე არხი და ჩვენ კი დავიწყოთ. შეხედე ზემოთ მარჯვენა მხარეს 3584 დოლარზეა ეთერიუმი. არ კარგავს ლიდერობას. პირველ ადგილზე რა თქმა უნდა ბიტკოინია, მაგრამ მერე არის ეთერიუმი, მერე არის ლაიტკოინი, ლაიტკოინი არა, BNB, ანუ Binance-ის coin-ი BNB, იმიტომ რომ BNB 500 დოლარზეა სადღაც. მერე მოდის ლაიტკოინი, არა, სოლანას მოდის, იმიტომ რომ სოლანა კრიპტოვალუტა, ჩვეულებრივი ქოინია სოლანაც. სოლანამ უკვე ბევრ კრიპტოვალუტებს გადაუსწრო. მერე მოდის სოლანა, სოლანა მე მგონი 300 დოლარზეა. თუ 400 დოლარზეა, ზუსტად აღარ მახსოვს რამდენზეა. ეხლა მეზარება დასერჩვა თორე ვნახავდი. ერთი სიტყვით ბევრს ვსაუბრობ. შენ კი გამოიწერი არხი და დაალაიქე ვიდეო. შეიყვან მოქმედ ემაილს, რა თქმა უნდა, მოქმედი ემაილი, რადგან იქ მოგივა ბმული, უნდა გადახვიდე ბმულზე და ვერიფიკაცია უნდა გაატარო. მოქმედი Google Mail-ი, რაც გინდათ გააკეთეთ, ოღონდ უნდა მოქმედებდეს მაილი, პაროლი და ბოლოს გვეგეუბნება ეთერიუმის მისამართიო. ეთერიუმის მისამართი გინდ დააკოპირეთ ეთერიუმის მისამართი Faucet Pay-დან. გადავიდეთ Faucet Pay-ზე. შევსული ვყოფილვარ ჩემ Faucet Pay-ზე უკვე. გინდ Faucet Pay-დან დააკოპირეთ, აგერ გადავდივართ wallet-ში და ჩვენი ეთერიუმი. ჩვენი ეთერიუმის მისამართი დეპოზიტ და ვაკოპირებთ ამას და ვსვამთ აქ. გინდ ეს დააკოპირეთ, ეგ არის თქვენი მისამართი. გინდ შევდივართ Payeer-ზე, Faucet Pay-ზე რეგისტრაციაც მიდევს, Payeer-ზე რეგისტრაციაც მიდევს, Binance-ზე რეგისტრაციაც მიდევს. ყველაფერი დევს ჩემს YouTube არხზე და გადადით და ნახეთ. შევდივართ Payeer-ზე. ვეძებთ, აი შევედით, აქ. არის ყველა კრიპტოვალუტა, აბსოლუტურად ყველა კრიპტოვალუტაა დალისთული, ძალიან მაგარია ფეიერი, მაგრამ ამ კონკრეტულ ვარიანტში ვეძებთ ეთერიუმს, ეთერიუმი. დეპოზიტი, ანუ გადმოვდივართ, ვაწვევით დეპოზიტ და აი აქ არის ქსელები, როგორც გითხარით, ეს არის BNB-ს ქსელი, ანუ Binance-ის ქსელი. ეს არის მე მგონი Polygon-ის ქსელი, ეს არ ვიცი რისი ქსელია. ჩვენ გვჭირდება პირველი ზემოთ Ethereum RC20, RC20 პირველივეს ვაკოპირებთ და გადავდივართ აქ და ვსვავთ აქ. გინდ ეს ჩასვით და გაიარეთ. ვწერთ მერე ამას, ამ ციფრებს, რაც გვაქვს იქ კაფჩა და სინგ დაბლა ლურჯად რომ არის Sign up. სულ ეს არის მეგობრებო რეგისტრაცია, ემაილი, პაროლი და მისამართი, აი ეს მისამართი, თუ რაც გექნებათ თქვენ მისამართი, ის უნდა მიუთითოთ. მერე შევალთ. ანუ ჩვეულებრივად ლოგინ ვაწვევით, ზემოთ ლოგინ და ჩავწერთ აგერ კაფჩას, ანუ ე მ. M M ეს რომელია? ვწერთ და ვაწვევით ლოგინ. შეგვიყვანა და აქაც იგივე რაც გარეთ იყო, იგივე კაფჩა დაგვხვდება ერთ საათში, ყოველ ერთ საათში შემოხვალთ აქ და დააწვევით როლს. ძალიან მაგარი საიტია, წარმატებით მუშაობს და წარმატებებს გისურვებთ თქვენც. საიტის ლინკი, რა თქმა უნდა, იქნება ვიდეოს აღწერაში. დარეგისტრირდით და დაიწყეთ შეგროვება თქვენც დღესვე. დღეს ამდენია ეთერიუმი ხედავთ. ეს კიდევ შეიძლება გაიზარდოს.